ფულების გადაწყვეტილება, რომ რუსეთი და ტრანზიტული ფრენების დაფინანსებისთვის გამოყოფა 600 ევროს, თითოეულ მგზავრზე სათავეში 30 ევრო გამოდის. როგორ აფასებთ ამ გადაწყვეტილებას და რამდენად სწორი ხარჯი იქნება ეს ხარჯი თქვენი შეფასებით და რამდენად შეუწყობს ეს ნაბიჯი ხელს იმ პრობლემებს, რომელიც აი ტურიზმის სფეროს მიმართულებით გააჩნდა სწორედ ფრენების აკრძალვასთან დაკავშირებით? მოგესალმებით. ამ საქმეთან დაკავშირებით არის მოსაზრება, რომ რამდენად სწორია და რამდენად საჭირო იყო ამ ტიპის ხარჯების გაწევა. ეხლა აქ რაც ეხება ეს ხარჯი, რომ გასაგები იყოს. ჩვენ ვიცით, რომ როცა მოხდა რუსეთის მხრიდან, ამ შემთხვევაში 10 პრეზიდენტის მხრიდან განცხადება, მოსალოდნელ ბლოკადაც და პირველ რიგში მოხდა ავიარეისების, ასე ვთქვათ, აკრძალვა, ანუ შეჩერება, ესე ვთქვათ, და გაუკვებელი ვადით. ამან ძალიან სერიოზულად იმოქმედა ზოგადად ტურისტულ ინდუსტრიას. აქ ხაზს უსვამ რაზეა საუბარი. ეხა ბოლო მონაცემებიც ქვეყნდება, რომ რუსი ტურისტები მაინც შემოდიან, მაგრამ ლარსის გამშვების პუნქტიდან ხდება ძირითადად შემოსვლა და ეს ნაკადი, რომელიც არის შემცირებული, დაახლოებით არის 25%-ამდე. მაგრამ ყველაზე დიდი დარტყმა ამ ნაკადების შემცირებისა მაინც მიიღო მცირე ბიზნესმა. ეს ეხება როგორც კერძო სასტუმროებს, ესევე ჰოსტელებს და მოტელებს, ანუ ძირითადად პატარა ზომის სასტუმროებს. და მე დეტალურად ვიცი რა პრობლემები შეიქმნა ამ სექტორში. დაჯავშნული იყო აგვისტოს ჩათვლით, დაჯავშნული ჰქონდა თავიანთი ნომრები, პრაქტიკულად ყველა ჯავშანი გაუქმდა. ანუ აქ იმაზე არ არის ლაპარაკი მარტო, რომ ავია შეზღუდვამ თქვათ რაზე გავლენა მოახდინა. ჩვენ პირდაპირი და ირიბი ფაქტორებით უნდა გავითვალოთ, რომ როცა ეგეთი განცხადება კეთდება, ამან გამოიწვია ბევრი ადამიანის ხრიდან, რომელიც აპირებდა საქართველოში ჩამოსვლას. აქ ხაზს უსვამ, ზოგიერთი მანგანი შეიძლება სვლაც არ აპირებდა თვითმფრინავი ჩამოსვლას ან საჰაერო მარშრუტის გამოყენება. შეიძლება აპირებდა იგივე ლარსიდან ჩამოსვლას ან თავშო სხვა მარშრუტით ჩამოსვლას, თუნდაც თურქეთიდან მაგალითად ისვენ და აქ უნდა ჩამოსულიყო. აქ საუბარია, რომ ბევრმა ადამიანმა გადაიფიქრა აქ ესე იგი ჩამოსვლა. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და გაუქმდა ეს ჯავშანები. აი ამ ჯავშანების გაუქმებამ ეს ადამიანები საკმაოდ მძიმე სიტუაციაში ჩაგდა. ამიტომ ეხლა ეს კომპენსაცია რაც ემსახურება, რომ ის ადამიანები, რომლებიც კიდე ფიქრობენ და შეიძლება მათ სურდეთ საქართველოში ჩამოსვლა და არ უნდა დაუჭვათ ლარსის გამშვები პუნქტიდან, ახალცაც უნდა შეხვედროთ, ვიღაცა არ უნდა დაუჭვათ მაგალითად ან მაწა ან ლაქვია აჩუნთქით ან ავტომობილით აქ შემოსვლა, ხო ვიღაცა უფრო მეტი კომფორტი უნდა, მაგას უნდა თვითონავი ჩამოქმედეს. ეს ხარი დროზე დამოკიდებული და გარკვეულ კომფორტიც არ დაა. აქედან გამომდინარე არ სეგმენტია ეს გათვლილი. ამიტომ როცა საუბრობთ ხოლმე გარკვეულ ნეგატიურ ზეგავლენებზე, არის ხოლმე პირდაპირი ზეგავლენა ნეგატიური და არის ირიბი, რომელიც არის ამ ფაქტორებთან დაკავშირებული. და ხშირად ეს ირიბი ზეგავლენები არანაკლებია ეკონომიკისთვის ნეგატიური ფაქტორებზე, ვიდრე თუნდაც პირდაპირი ფაქტორები. ამიტომ მე ვამართლებ ამას, თუ ეს მიმართული არის ნაწილობრივი კომპენსაციისკენ იმ დანაკარგებისა, რომელიც ამ ინდუსტრიამ და ზოგადად ეკონომიკამ მიიღო. და აი თქვენი გათვლით ეს 600,000 ევრო, ანუ ამოიღებს ეს სხვა და იმ ხეშადო თქვა სამი ქულიური ხარჯი იქნება ეს. ეხლა ეს ერთი ნაბიჯი პრინციპში არის სუბსიდირება გარკვეული, ხო, მიმართულებით, აი სუბსიდია თავის მხრივ. ამ ტიპის ნაბიჯებს როგორ ხდება ხოლმე რაღაცა ექსტრა ლეგალური რისკები, როცა წარმოიქმნება, რომელსაც აქ ხოლმე შოკის ეფექტი ხშირად იყენებენ. ნუ ეს სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება ამ სუბსიდიის გამო. ეხლა აქ თემა რა არის?
ჩვენ ვიცით რომ ამ ადამიანებს არა მარტო უბრალოდ ჯავშნები გაუკუნდათ. ხან წარმოიდგინეთ რომ პრაქტიკულად ამ ადამიანების 90%-ზე მეც წინა სასეზონო კრედიტები აქვს აღებული. ანუ ფაქტიურად ეს სეზონური კრედიტებია. და რას ნიშნავს რომ თუ ამ სეზონში ჩაგივარდება წელსეზონი პრაქტიკულად ვერ გადაიხდი ამ სეცხებს. აი ამასაა ძალიან დიდი მნიშვნელობა. ირიბი ფაქტორები მე რომ ვახსენე, ერთ-ერთი ირიბი ფაქტორი თვითონ ეს მომენტია. მეორე როცა ვარდება სეზონი ილუსტრატ და ადამიანებს აკრდებათ შემოსავლები ეს აისახება მოხმარების შემცირება და ეს უბრალოდ ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი კონტრიბუტორი არის სწორედ მოხმარება. ამიტომ ეს არ არის ესე ვთქვათ რაღაც ვიწრო საკითხი რომ რაღაცა ვთქვათ რაღაც სასტუმროების ნაწილს პრობლემები შეექმნა. გაცილებით უფრო პატროსპექტში განსახილველი. კიდევ ერთი თემა რაც TBC ბანკის ხელნაწერისთვის და ჩაბარისთვის პრაის წარდგენის შემდეგ ჩვენ ვიცით რომ ლონდონის საფონდო ბირჟაზე ყველა ქართული კომპანიის აქციების ღირებულება დაეცა, თუმცა TBC ბანკის აქციების ღირებულება რა თქმა უნდა დაეცა. აი ეკონომიკაზე გავლენა ამ აი ფაქტის ეს რომ შეგვიფასოთ. ასევე გადასახადის გადახდელთა კავშირი მომეთხოვათ ეს რომ პარლამენტში საგამომძიებო კომისია შეიძლება ამ საქმესთან დაკავშირებით და თავად ადვოკატი აცხადებს რომ არანაირი კავშირი ფულის გაკეთებასთან ამ საქმეს არ აქვს და ეს არის აბსურდული ბრალდება. აი თქვენ რა შეგიძლიათ რომ ვთქვათ ხანდაზე ჩაფარების ირგვლივ განვითარებული პროცესის შესახებ? ჩვენეთი მცხრი ვხედავთ ბრალდებას, რომელიც დააყენა პროკურატურამ, უკვე წაუყენა. ეს არის საკმაოდ მძიმე მუხლები ცისკრის სამართლის თანაშაულის კუთხით, რომელიც ეხება უკანონო შემოსავლების, დიდი რაოდენობით უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციას. აქ საუბარია საკმაოდ დიდ თანხაზე, თქვენ მოგეხსენებათ, $17 მილიონამდეა ამ თანხების საუბარი, ჯგუფურად, ანუ ორ ადამიანზეა ძირითადად საუბარი. ახლა პროკურატურა როცა უკვე აყენებს ბრალდებას, ჩვენ ვიცით რომ მანამდე პროკურატურამ განაცხადა რომ საქმე იყო ძიებაში ამ მუხლით, ამ მიმართულებით. შესაძლო ესე ვთქვათ, კაი ფულის უკანონო ლეგალიზების კუთხით. დღეს უკვე ბრალდებაა წაყენებული. უკვე აქედან გამომდინარე, როცა პროკურატურა აყენებს საქმე მთის სასამართლოში, ხო? ადვოკატი ბუნებრივია, იცავს მხარის ინტერესებს. ეს სასამართლოში უნდა გაირკვეს, რამდენად საფუძვლიანი არის პროკურატურის მიერ წარმოდგენილი არგუმენტაცია. პროკურატურა ხომ რაღაცა პერიოდი იძიებდა ამ საქმეს, ხდებოდა მასალების მოძიება, ხო? და რაღაც ლოგიკურ ფინალამდე ხომ უნდა მისულიყო ეს. ამიტომ ეს სასამართლოზე გაირკვევა, ადვოკატი ბუნებრივია დაიცავს და ადვოკატის ფუნქცია ეს არის. ნუ თავისი კლიენტის ინტერესები დაიცვას. სასამართლოზე გაირკვევა დეტალურად, ეს იყო, რასაც პროკურატურა ამბობს, ამ კუთხით არის, თუ რასაც ადვოკატია, ანუ სასამართლო არის ყველაზე კარგი, ესე ვთქვათ, საჯული ამ ტიპის დავების. სათო ორი მხარეა, ბუნებრივია ეს მხარე არ ეთანხმება პროკურატურის წაყენებულ ბრალდებას. თუმცა უნდა აღნიშნო, რომ მეორე მხრივ თემა რომ სასამართლო ჩვენ იყო კონკრეტულად პედალირება ჩვენი სასამართლო სამართლიან განაჩენებზე. ჩვენ ნახეთ რომ რუსთავი ორის საქმე და კიდე ორი საქმე რომელიც სტრასბურგში განიხილებოდა ამ საქმემა აჩვენა რომ პრაქტიკულად ჩვენი სასამართლო არის თავისუფალი იმ წარსული გავლენებისგან რაც ადრე იყო. ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ ადამიანს არ აქვს მნიშვნელობა ეს რეზონანსული საქმე იქნება თუ არ იქნება რეზონანსული საქმე, აქ იმის შესაძლებლობა, რომ თავის ინტერესები დაიცვას. ამის გარდა მათ აქ შესაძლებლობა საერთაშორისო არბიტრაჟიც და სასამართლოშიც დაიცვან თავიანთ ინტერესები, იგივე სტრასბურგში, როგორც ორია. ამიტომ ეს საინტერესო პროცესი გაგებით არის, რომ ჩვენ ვნახავთ რეალურად, რასთან ჰქონდა საქმე. ეს ოფიციალური ღირებულება
ერთი ვარდნა ეროვნული ვალუტის და პროგნოზი, თქვენი პროგნოზით დასტაბილურება არის თუ არა მოსალოდნელი? რა არის კულტურად შეეხება? ჩვენ ნახეთ, რომ კურსმა რეალურად ხევა დაიწყო 25 ივნისის მერე. ანუ გარკვეული გაუპასუხებლობა ხდებოდა ლარის მანამდეც, მაგრამ თუ ჩვენ ვისაუბრეთ ხევაზე, დაიწყო 25-ის მერე და ეს პირდაპირ არის დაკავშირებული 20-21 ივნისის მოვლენებთან. ანუ მე სხვათაშორის მაშინაც აღნიშნე, რომ როცა ეგეთი ხევები ხდება, და ჩვენ ხედავთ უკვე, რომ აქ რეალურად საქმე ქონდა რევოლუციურ სცენართან. ეხლა ხელისუფლების ცვლილება მოხდება თუ არა ამ ზეწოლით, ეს არის ცალკე თემა. მაგრამ თვითონ სიტუაცია რო იყო რევოლუციური, ეს არის ფაქტი, ეს დაკავებები, რომლებიც დღეს ხდება და ის კადრები ადასტურებს ამ ფაქტს და ეს არის საკმაოდ დიდი, ესე ვთქვათ, ნეგატიური მოლოდინების შექმნელი. რო ადამიანები უყურებენ, რომ ქვეყანაში შეიძლება რაღაცა რევოლუციური ცვლილება მოხდეს, დაკავშირებული არეულობასთან, შემდეგ კიდევ უფრო შეიძლება მძიმე პროცესებთანაც, სამოქალაქო და სოციალური თვალსაზრისით და აქედან გამომდინარე, აი ამ მოლოდინებს აქვს ხოლმე ძალიან ნეგატიური ეფექტი. ანუ ადამიანები იმ მომენტში ჭირდება თუ არა უცხოური ვალუტა, წინაც არ იწყებენ იმის შიშით, რომ ხვალ კიდევ უფრო გაუპასუხდება ლარი, უცხოური ვალუტის შეძენას და აი ეს პროცესი არ არის ესე ვთქვათ შეჩერებული. ეს შოკის ეფექტის მატარებელია ხშირად და არის კიდევაც. ანუ ფაქტიურად მას შეუძლია ეკონომიკაზე ძალიან ნეგატიური ზეგავლენა უნდა იქონიოს. ამის გარდა გარე ფაქტორებიც მოქმედებს, ჩვენ ესეც უნდა იცოდეთ. იგივე ჩვენ ერთ-ერთი გარე შოკი აღნიშნეთ, რაც დაკავშირებული არის აი ამ ტურისტული ნაკადების შემცირებასთან და ტურისტული ნაკადებიც რაც ქმნის. ქმნის იგივე უცხოური ვალუტის შემოდინებას ქვეყანაში. არის კიდევ სხვა ფაქტორებიც, მაგალითად, რომელიც დაკავშირებული არის იგივე თურქეთში მიმდინარე პროცესებთან, რომელიც არის ასევე ჩვენი ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანა რუსეთთან ერთად. თურქეთშიც არ არის მარტივი პროცესი, იქიდან გამომდინარე, რომ თურქეთში არის ძირითადი თურქეთ-ამერიკის დაძაბულების გამოხატულება. აი თურქეთის ეკონომიკა მნიშვნელოვნად არის შეკუმშული. დაახლოებით ბოლო ორი წლის მანძილზე, როცა ყველაზე მაღალი დაქონდა რეგიონში 17.7% -2%-ია მისი ეკონომიკა გადასული. ანუ რეცესია არის ძალიან მაღალი. ეს ფაქტორები მოქმედებს ბუნებრივია ჩვენზეც, იმიტომ ჩვენ ეკონომიკა გარკვეულ წილად არის დაკავშირებული ძირითად სავაჭრო პარტნიორების ეკონომიკებში მიმდინარე პროცესი. არა მარტო ჩვენი შეფათაშორის ნებისმიერი ეკონომიკა, ეგ არის საერთოდ ინტეგრაციის ფაქტორი, რომ ეს ნეგატიური ფაქტორები გადადინდება ხოლმე, ხდება თქვა ძირითად სავაჭრო პარტნიორში, მის პარტნიორ ქვეყნებში. აი ეს ფაქტორებია მნიშვნელოვანი. პროგნოზირება თუ შეიძლება ამ ეტაპზე და რა შეიძლება რომ გამოიწვიოს რომ ეტაპში ეს პრობლემა და იქ უცი წარმოდგეს. ხო, მაგრამ პროგნოზირება პროცესების თვითონ დაკავშირებული არის დღეს ეგა დღევანდელი სიტუაციით ორი ფაქტორია. ძირითადი ფაქტორი არის შიდა ფაქტორი. ანუ ის პროცესი, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს, შედარებით სტაბილიზაციას ჩვენ ვხედავთ, მაგრამ სტაბილიზაცია გაგრძელდება, ბუნებრივია ეს აისახება პოზიტიურად ეკონომიკაზე და სავალუტო კურსზე. პირველი კითხვა ერთად თქვენ დაიწყეთ, რომ რისთვის იყო საჭირო აი ამ სუბსიდირების გაკეთება, 16000-ზე საუბარი, ზუსტად ამისთვის არის, რომ დასტაბილურდეს ეკონომიკური სიტუაცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ასევე და ჩვენ საუბრობთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორზე, იგივე მაგალითად TBC ბანკთან დაკავშირებულ დავაზე. ძალიან საინტერესო არის თვითონ ამ საკითხის ბმა ანაკლიის პორტთან. ახლა გასაგებია, რომ თვითონ TBC დამფუძნებლების მხრიდან თავიდანვე, როცა გაცხადდა, რომ ხდებოდა ამ
ამ საკითხის მოკვლევა და ჩვენ გავიგეთ რომ ეს მოკვლევა დაიწყო გასული წლის ზაფხულში. ეს პროცესები ხასუჩამ ჩვენ გვაქვს უკვე ამ წლის დასაწყისში და როცა ეროვნულ ბანკმა შეუჩერა მოთხოვა თბილისის ბანკს რომ ესე იგი მისი დაფუძნებლები ამ შემთხვევაში საუბარია ძირითად დაფუძნებლებზე ხაზარაძე და ჯაფარაძეზე ჩამოცილებულგან ბანკის მართულებას. ეს ამ წელს ხდება. ეგა ამაკლის პროექტთან ამის დაკავშირება არის აბსურდი და გეტყვით რატომ. იმიტომ რომ ამაკლის პროექტი რომელიც მოიგო კონსორციუმმა რომელსაც წარმოადგენენ ეს პირები ბოლო ორი წელია მუდმივად ითხოვდნენ თავიანთი ვალდებულებების გადავადებას. პროცესი რომელიც ტბილისი ბანკს ეხება დაიწყო ამ წლის დასაწყისში. მე ვსაუბრებ მანამდე ორი წლის მანძილზე როცა მოიგეს მათ ეს ტენდერი, მუდმივად ხდებოდა მათი მხრიდან მოთხოვნა ამ ვალდებულებების გადადებას და სახელმწიფო მიყვებოდა ამას და ახლანდა გადავადებას. აქედან ეხა მიბმა, რომ ეხლა ის იმოქმედებს ნეგატიურად არის ჩემი აზრით არასწორი. აი თუნდაც ამ ფაქტორის გამო, სხვაგან მეორე, სახელმწიფოს არადროც ეჭვქვეშ არ დაუყენებია, რომ ის არ არის დაინტერესებული ამ სტრატეგიული ობიექტით. იმიტომ რომ მაღალ სტრატეგიული ობიექტია ქვეყნისათვის არა მარტო ინვესტიციების შემოჩვლის თვალსაზრისით, საკმაოდ მნიშვნელოვანი ინვესტიციების მოჭიდვა მოხდება, არამედ ქვეყნის როგორც რეგიონალური სატრანსპორტო და სატრანზიტო ხაბის ფუნქციონირებისათვის. ამ ღრმა წვლოვან პროცესს აუყარი. სახელმწიფოს არადროც არ დაუყენებია საკითხი ქვეშ და ყველა განცხადებაში თქვა შორის, მას შემდეგ რაც კიდევ უფრო აქტუალური გახდა და ეს აქტუალური გახდა თუ გახსოვთ, აი თუნდაც როცა დაიწყო ტბილისის ბანკის საქმე, იგივე მარტში, როცა საპარლამენტო მოსმენაზე, ხაზარაძემ ეს პირდაპირ ასევე დაუკავშირა ანაკლის პორტს. აქედან გამომდინარე, მე უნდა ვთქვა, რომ ანაკლის პორტთან მისი კავშირი არ პირდაპირ არ ხდება და ეს შეიძლება იყოს სურვილი, ვთქვათ, იგივე მათი მხრიდან, რომ ეს საქმე გადაიფაროს სხვა თემებით. აი რეალობა ეს არის. იმიტომ რომ ანაკლის პორტი რო ყოფილიყო უკვე გაშვებული ამ მშენებლობის პროცესში და მაშინ მომხდარიყო გარკვეული ეს პროცესები, კიდე იფიქრებ რომ ვიღაცას შენელება უნდა. მე ვამბობ რომ მანამდე სახელმწიფო მიუხედავად იმისა, და მნიშვნელოვანი ფაქტორია, სახელმწიფოს რა ვალდებულებაც ჰქონდა აღებული მიწის გამოცხადებასთან დაკავშირებით და სხვა კუთხით, სახელმწიფო მთლიანად შეასრულა. ჩვენ ახლა ვხედავთ კიდე ერთ ფაქტორს, რომ ოქტომბრამდე უკვე ოქტომბერში პრაქტიკულად დასრულდება ძირითადი ფაზა, რომელიც ეხება აი მისასვლელი სარკინიგზო და სამანქანო გზის ესე იგი ტენდერის გამოცხადებას. ანუ ფაქტურად სახელმწიფო რავალდებულებაც ჰქონდა ეს ინფრასტრუქტურული ნაწილში სახელმწიფომ თავისთავად აიღო და ასრულებს. აქედან გამომდინარე ვალდებულებების პრობლემა ჰქონდა ზუსტად კონსორციუმს. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ეხა იმის თქმა რომ რახამ ის დაფუძნებლებზე ანუ მათ სიცხის საქმის აღძვრა დააფრთხობს ინვესტორებს, ესეც არის არასწორი. რატო? იმიტომ რომ ჯერაც ერთი ძალიან ელემენტარულად რო შევხედოთ, აბა რა უნდა იქნა სახელმწიფოს რომ საერთოდ ეს საქმე უნდა გადაედო? ეს არის აბსოლუტურად ცოცხალი საქმე. ეს ეხება ტბილისი ბანკის მიერ გაცემული საკმაოდ დიდი რაოდენობის ცეცხლებს, რომელიც გაიცა 2007 წელს, გაიცა მარეგულირებული ნორმების დარღვევით, საზედამხედველო ნორმების დარღვევით, და რომ ესე იყო, ეროვნულ ბანკმა როცა მოითხოვა ჯარიმა ამ გადაცდომაზე 1.1 მილიონი ლაპარაკი, ბანკი დათანხმდა და გადაიხადა. ახლა მეორე ზუსტად ამ ჯარიმის ლეგიტიმურობა რამდენად სწორემ მოხდა მისი დაჯარიმება და დაასტურმა უმსხვილესმა აუდიტორულმა კომპანიამ, როგორიც არის კუპერსი, რომელიც ზუსტად ახდენდა შემოწმებას ბანკის და ერთ-ერთი ფაქტორი ეგეც იყო შემოწმების ნაწილი. ასე რომ ქვეს ესე იყო, ესე იგი ჩვენ ფაქტობრივად რომ არასწორად მოხდა ამ ოპერაციის ჩატარება. მეორე, აქ დავა მიდის, ეს არის ადმინისტრაციული სამართალ დარღვევა, რომელიც ბანკმა აღიარა უკვე. მეორე, ეს უკვე არის, რადგან ეხლა პროკურატურა ედავება
ხაზარაძე და ჯაფარიძე, ძრა არ მორნა. ძალიან უკვე სისხლის სამართლებრივ ნაწილში, რომ იგივე დღეს, როცა გაცა ბანკმა სისხლი, საკმაოდ დიდი ოდენობით, 17 მილიონი არ არის პატარა თანხა, მათ ეს იგივე ოდენობის თანხა ისისხლეს, ზუსტად იგივე კომპანიებიდან, ვისაც ბანკმა სისხლი მიცა. ანუ და შემდეგ ეს სისხლი რომ ჩამოიწერა, საინტერესო რა მოხდა 2012 წელს, ისევ გაჩუქდა ეს სისხლი, რომ ეს ვალდებულება მათ რო გასტუმრებული არ ჰქონდა და გადაფორმდა ოფშორულ კომპანიას. აი ამაზია დავა, რომ აი ლაპარაკი უკანონო შემოწმებით ლეგალიზებაზე. აი ამ კუთხით არის საუბარი. და დღეს კაცმა არავინ არ იცის ეს ვალდებულება, რომელიც გადაფორმდა ოფშორულ კომპანიაზე, არის გასტუმრებული თუ არა. აი ამაზე არის დავა, ანუ თუ შემოსავალს შენ იღებ, ბუნებრივია, ამ შემოსავლის ხასიათზე არის ჩვენება. ეხლა საწამართოში გაირკვევა რეალურად, ალბათ მასაც ექნებათ არგუმენტაცია და პროკურატურაც ექნება თავის არგუმენტაცია, ჩვენ ამას ვნახავთ ყველა. თუ რეალურად რა პროცესი იყო, ანუ აქ საუბარი რაზეა, რომ აქ საუბარი არის, რომ მოხდა ფინანსური მახინაცია, რომელიც კვალიფიცირდება ხოლმე სხვა სხვა ფორმით, რომელზეც არის დავა. ეხლა ეს არის აბსოლუტურად სუცხო საკითხი, რომელიც ეხება ოპერაციას, რომელიც ადრე განხორციელდა. ვიდრე ანაკლიის სპორტი საერთოდ ბუნებაში არ იყო, როდესაც ოპერაცია განხორციელდა. აი აქედან არის ეს პროცესი და პროცესი ჩვენ ნახავთ ყველა და გავიგებთ რა სასამართლოს ვერდიქტი რა იქნება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თორე არავის ინტერესი არ არის ვიღაცა მაინდამაინც ესე იგი დააპატრონა ციხეში ჩასვენ. ესეთი მიდგომა არის არასწორი. იმიტომ რომ ევროპაში და ამერიკაში 2014-2017 წლებში ძალიან ბევრი ბანკი დაჯარიმდა, ზუსტად 2003-2007 წლებში განხორციელებული ფინანსური მახინაციების გამო. აქ საუბარი არის ევროპის და ამერიკის 20 წამყვან ბანკზე, მათ შორის ამერიკის 5 ყველაზე მსხვილ ბანკზე. რა იყო მოტივაციები? ძირითადად იყო ფულის გაწეთრების ცდელობა, ერთი. მეორე, მახინაციები, ანუ სპეკულაციები სავალუტო კურსზე, მეორე. მესამე, ძალიან მნიშვნელოვანი, ინვესტორებისთვის არასწორად შეთავაზება დაბა რეიტინგული და მაღალრისკიანი ფასიანი ქაღალდების. ჩვენ ვიცით, რომ იპოთეკი თუ ზრუნველყოფილ ფასიან ქაღალდებზეა საუბარი, და ჩვენ ხომ ვიცით, რომ 2007-2008 წლების კრიზისი ამას მოყვა. სუპრაიმ სეცხები ზუსტად ეს იყო. და ესე იგი, ეს პროცესები 2003-ში, 5-ში, 7-ში დაჯარიმდნენ ეს ბანკები. ეს არის დოიჩე ბანკი პირველ რიგში, რომელსაც საკმაოდ რამდენიმე მილიარდი გადაიხადა, როგორც ფულის გაწეთრებაზე, ისევე აი ამ ინვესტორებისთვის არასწორი შეთავაზების გაკეთებაში. აქ არის საუბარი ამერიკის ყველა წამყვან ბანკზე, ესე იგი Bank of New York, Bank of America, ყველა მსხვილ ბანკზე. აი აქედან არის ლაპარაკი, რომ მსგავსი პრაქტიკა მსოფლიოში არსებობს. გადაც ხდება დაჯარიმება და მრავალ მილიარდიანი ჯარიმა. Deutsche Bankმა საერთოდ 7 მილიარდი გადაიხადა. აი აქედან, როცა საუბრობთ ამ ტენდენციებზე, ეს არის რა, ყველგან რა თქმა უნდა იქაც თქვა რა გონიათ იქ ეთანხმებოდნენ ის ბანკები, რომ უნდა გადაიხადათ. მაგრამ საბოლოო ჯამში შინ დათანხდნენ, იქაც პროკურატურა აყენებდა ამას და სამართალდამცავი ორგანოები აყენებდნენ ამერიკის შეერთებული შტატებიც, რომ აი ამ ზარალის ანაზღაურების მოთხოვნა. და მარტო ამერიკულ ბანკებზე კი არ არის აქ საუბარი ხასუშან, აქ საუბარია უმსხვილეს ევროპულ ბანკებზე, რომელსაც ფილიალები ჰქონდათ ამერიკის შეერთებული შტატებში და ახორციელებდნენ დამცავ საკის მაღალრისკიან დაკრედიტებებს. აი ეს არის რეალობა. აქედან რა შევხედოთ ამ საკითხსაც.